ერთი ნამდვილი ამბავი მინდა მოგიყვეთ. ანუ სოფელში ხდება ეს ამბავი. გარეთ ეზოში ქონათ ადრე უმეტესობას ხის ტუალეტები და დილას მიდის კაცი ტუალეტში ახლა და რომ მივა ტუალეტთან დახვდება ჩაკეტილი და შიგნი არის მისი ბიჭი რა, ასე რომ ვთქვათ. და ეუბნება რომ გამოვალ ცოტა ხანში მაცადა. უცდის ახლა ეს კაცი მამამისი ახლა უცდის და დროზე მალე ქენი გამოდი ქენი მაცადე ერთი წუთი ის ოჯახის ერთი წუთი მაცადე. უცდის და არ გამოდის და გაბრაზდება ახლა ეს კაცი, გავარდება მეიტანს ლურსმანს. ჩაქუჩ და მოუჭედავს ამ კანებს და იყავი ახლა მან არ გამოხვიდე მოგიტყან ეს.